ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. სწორედ ამ პროფესიის დამსახურებაა ნაწარმოების სწორად აღქმა, წერლის ხედვის შეგრძნება და მწერალსა და მკითხველს შორის ვიტყოდი ასე გამტარიანობის ნიჭი, რომლის სახე დღეს ქალების ნარატივში ხათუნა ცხადაძის მიერ შეიქმნება არაჩვეულებრივი რესპონდენტი მთარგმნელი ხათუნა ცხადაძე გადაცემაში. მოგესალმებით ხათუნა, უღმესი მადლობა მონაწილეობისთვის და დიდი მადლობა იმ საინტერესო დიალოგისთვის, რომელიც გველოდება. ხათრული თარგმანის განხმით პროფესიული არჩევანი აქედან უნდა დავიწყო. პირველადი იყო და დღესაც სწორედ ამ მიმართულებით აგრძელებთ მოღვაწეობას. რატომ გაჩნდა თარგმნის სურვილი? პირველი ნაბიჯები გავიხსენოთ თქვენს პროფესიაში. გამარჯობა, მოგესალმებით. გვანცა დიდი მადლობა ამ გადაცემაში მოწვევისთვის. არის სასიამოვნო ჩემთვის რომ აღმოჩნდი ესეც საინტერესო ქალებს შორის, რომლებსაც იწვევ ხოლმე ამ გადაცემაში და მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ასე რომ გმადლობ. რაც შეეხება ჩემს პროფესიას, იცით, მე ერთ-ერთი იშვიათ მთარგმნელთაგანი ვარ, ალბათ ვისაც დიპლომშიც კი ხათუნა თარგმნის სპეციალობა ამაზე ძალიან მეცინება ხოლმე, იმიტომ რომ როგორც წესი ხა ვინც ამ მიმართულებას ამთავრებს უარ ნიშნავს რომ მაინდა თარგმანთან დაკავებული და ან კარგ მთარგმნელებს საერთოდ აქვს ვთქვათ მაინდა მაინც ეს განათლება და ეს პროფესია, მაგრამ ცოტა მეცინება ამაზე. მე უნივერსიტეტიდან იცით ფილოლოგიის ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული და ყოველთვის მაინტერესებდა და მომწონდა, როცა თარგმანის სპეციალურ მიმართულებაზე წავედი, ასე ვთქვათ, რაღაცა სანიმუშა რაღაცებს გვათარგმნებდა ხოლმე რუსულიდან ძირითადად სავარჯიშოდ, ჩემი პირველი ენა ისე ინგლისური იყო და იტალიური გახდა. მე გახდა იტალიური ფაქტიურად. მთელი თქვენი პროფესია მოიცვა იტალიამ. ნამდვილად. რა შემდეგ როგორ განვითარდა თქვენი არჩევანი? იცით რა, მე იტალიური სწავლა რომ დავიწყებ, თარგმანზე მაინდა-მაინც არ ვფიქრობდი მაშინ, უბრალოდ მე რაღაც ძალიან უცებ მუშაობა დავიწყე, როგორც თარჯიმნად, მე თარჯიმნად დღემდე ვმუშაობ სხვათა შორის. ყველაზე რთული პროფესია მე ვფიქრობ. ხო, საკმაოდ მე ვამბობ ხოლმე სასტიკი პროფესია თარჯიმნის თარგმნელისაც, მაგრამ თარჯიმნის კიდევ უფრო, იმიტომ რომ ძალიან დიდ სტრესს უკავშირდება. და მუშაობდი დიდხანს იტალიურ კომპანიაში მუშაობდი, მე უნივერსიტეტში დავიწყე მუშაობა, უკვე გაიხსნა იქ იტალიურის მიმართულება რომანული ფილოლოგიის კათედრაზე. დღესაც აგრძელებთ დღესაც არის, კი, დღესაც მუშაობ, მე დიდხანს ვასწავლე ენას, ეხლა ვასწავლე ერთი კურსი მაქვს მართალი გითხრათ იტალიური ლიტერატურის კურსი, თანამედროვე იტალიური ლიტერატურის თესეუში. აქტიური სამუშაო გრაფიკი როგორც ყოველთვის. ბავშვობის ზღაპრის არჩევანი ჯანი როდარის უკავშირდებოდა? იცით რა არის, ჯანი როდარი მე არ მითარგმნია, მე ერთი პატარა რაღაცა ესეთი საცდელი რაღაცა, იმიტომ რომ ფაქტობრივად მე დავიწყე იმ ტექსტებით, რომელთაც ვსწავლობდი. მე ყავს არაჩვეულებრივი მასწავლებელი იტალიურის ნინო ხმალაძე, რომელმაც რა ვიცით, ჩემს ცხოვრებაში ძალიან ბევრი რამ განაპირობა, გარდა იმისა, რომ მასწავლა იტალიური და გეზი მომცა ამით და დღემდე უახლოესი ჩემი მეგობარია ნინო და ის ტექსტები, რითიც ვთქვათ, ნინო მამეცადინებ და მე რაღაცა ჩემთვის თარგმნიდი ხოლმე რაღაცებს. მე ცისკარში მუშაობდა ჩემი მეგობარი მიხო მოსულიშვილი და მიხომ თქვა რომ ვაიმე შენ იტალიურს თუ სწავლობ შენ როდის გევნებ იცით 20 წლის ამბავს ვამბობ. უმბერტო ეკო უნდა თარგმნა უმბერტო და მიხოს ჰქონდა ეს აჩვენა რომ უმბერტო უნდა, იმიტომ ის იყო მისი ფანი დავიდანვე. ინსპირაცია აქედან გაჩნდა თურმე და ძალიან გრძელი და ხანგრძლივი ისტორია, რომელსაც აუცილებლად მოვიცავთ. იტალიის მიმართ განსაკუთრებული სიყვარული შეიგრძნობა თქვენს ნებისმიერ შემოქმედებით მიმართულებაში, ამასაც სხვა ნიშა უნდა მივცეთ დღევანდელ დიალოგში. იტალიის რომელ ქალაქში სტუმრობისას ჩნდება უფრო მეტი ინსპირაცია თქვენ შემთხვევაში? აი მე რა ვიცი, იტალია არის ჩემი სახლი. ვერ გეტყვით რომელ ქალაქში. მე ისეთი დამოკიდებულება მაქვს რომთანაც. ეხა დიდხანს ვიყავი თითქმის 1 წელი ვენეციაში. ძალიან მიყვარს ბოლონია და ძალიან ხშირად დავდივარ, ბევრი მეგობარი მყავს. ფერარაში მყავს უამრავი მეგობარი. საერთოდ რა ვიცი, თითქმის არ არის ადგილი, სადაც მეორე სამშობლოა. კი, ნამდვილად არის. აი კულტურულად ნამდვილად არის და თან იცით რა სახლი იქ არის, სადაც ხალხია, ხო, სადაც შენიანები არის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე იქ ისეთი მეგობრები მყავს, რომ აი რა ვიცი, როგორც საქართველოში მყავს ფაქტობრივად ესეთივე მეგობრები იქ და მართლა იქ რომ მივდივარ, მე არანაირად და არ ფიქრობ, რომ სადღაც საზღვარგარეთ მივდივარ. ეს არის ხათუნა, ფილმის სცენარის რომელი რეჟისორისთვის თარგმნით მაგალითად? ფედერიკო ფელინი აქვე, ფანტაზია და ბაროკო, მისი მიმართულება თუ თქვათ უკინო ვისკონტი უფრო სიღრმისეული გრძნობები. იცით რა, მე დიდი კინომცოდნე არა ვარ. ვისკონტის ესთეტიკა შეუძლებელია, რომ ამას არ უნდა იტალიის სიყვარული, შეუძლებელია, რომ ადამიანს არ თუმცა იტალიაზე შეყვარებული ადამიანი განსაკუთრებით აღიქვამს მის ხაზს. რა თქმა უნდა, ალბათ ხო, ალბათ, მაგრამ ეს ისეთი ესთეტიკაა, რომ წარმოუდგენელია ვინმეზე არ მოახდინოს, ასე ვთქვათ, ზეგავლენა არის, კონიოზო შტაბეჭდილება არ მოახდინოს. მე ფელინი ალბათ უფრო მიყვარს, მასალი კითხა მიყვარს. ეს არჩევანი მაინტერესებდა, აი ამ ჟანრობრივად სხვადასხვა.
თუმცა ხა ძალიან ძლიერი შესაძლებელია ვისკონტი. კი ბატონო, აქ ზეფირელი შეგვიძლია გავიხსენოთ ლეონეც და კიდევ მრავალი ჩამონათვალი დიდია. არ გვეკარგება ტექსტის მთლიანობის შეგრძნება, ეს არის მთავარი. სიღრმისეულად ვსწავლობთ ავტორის გრძნობას, სწორედ ამ გამტარიანობას გულისხმობთ დიალოგის საწყისში. როგორ ხდებით საუკეთესო გამტარი ავტორის თვალით იხედებით თუ როგორ აწვდით მკითხველს, სწორედ აი ამ ზუსტ მონაცემებს, რომელიც არის პირველად ვერსიაში. იცით რა ვიცი ხო, რამდენად კარგად სამუშაო პროცესით ინტერესდები. ამას აფასებს ხადია მკითხველი, ამას საკუთარ თავზე ვერ ვიტყვი რა. უამრავი შემფასებელი ყავთ უკვე დაგროვებული შესაბამისად ამავე საუბრობთ ამას. დიდი მადლობა. მე რა ვიცი, ტექსტზე მუშაობ, ჯერთი მნიშვნელოვანია გიყვარდეს, მოგწონდეს ის ტექსტი. ჩემთვის ტანჯვაა ტექსტზე მუშაობა, რომელიც მე არ მომწონს, მართალი გითხრათ, ძართული, ალბათ ყველასთვის უნდა მოგწონდეს. მე ეხა ის რომ როგორ ახერხებ, მე მიყვარს წერა, მე მიყვარს ენაზე მუშაობა, ამაზე აი როგორ რა ვთქვა, რა სიტყვა ვიხმარო, რაღაცა ჟარგონი არ მინდა ხა რაღაც განსაკუთრებული ნიშე გვინდა მივანიჭო. აი მიყვარს ეს ამბავი და სიამოვნებს წვალება იქ რაღაცა. არავინ არ იფიქროს, რომ ესეთი კარგი ნათარგმნი ტექსტი, თუმცა ესეთი ორიგინალი ტექსტის წერილი დაწერილი მე ამჯერზე ჩამოიღვარა და რაღაცა ერთი ხელის მოსმით დაიწერა და ესეთი რამე თარგმანში ესეთი რამე არ ხდება. ყველა ჩემი თარგმანია ძალიან ნამუშევარი და პირველი შავი ვარიანტი რო ნახო და მე ბოლო რო ნახო და თუნდაც ის შუალედური ვარიანტები ერთმანეთისგან ძალიან განსხვავდება. მე ძალიან დიდხანს მუშაობ, არ მიყვარს, იმიტომაც არის ხოლმე სულ რა პერიოდს მოიცავს ხათუნა? მე არ ვიცი, ალბათ არასდროს არ ჩავაბარებდი ტექსტს გამოცემლობას იქიდან რომ არ იყოს მე ეს რა ქვია, ჭხუბი და ყვირილი და მუქარა და დავიდარაბა. მაქსიმალურად ხანგრძლივი პროცესი. კი, იმიტომ რომ რაც უფრო დიდხანს დებ ამას და მე უბრუნდები და აი ახალი ნათარგმნი ტექსტის ჩაბარება მე არ შემიძლია მაგალითად. ის უნდა გაჩერდეს, მე ვამბობ უკვე დამუშავებული, შენ რო უკვე დაამუშავე ის კი არა რა შავი ვარიანტი პირველი რო თარგმნი არა უკვე დამუშავებულიც უხდება იმას კი არა და ჭირდება უნდა გაჩერდეს ცოტა მე გაციებას ვუძახი კარგად უნდა გაცივდეს და მე უბრუნდები სულ სხვანაირად წერ მე ანუ მე როგორ მუშაობ იცით გვანცა თარგმნი ძალიან სწრაფად თარგმნი აი პირველად და თარგმნი ფაქტიურად რა ვიცი ესე პირდაპირ როგორც მოთხრა ქართული სინტაქსი სულ სხვა არის ხო იტალიური ნებისმიერი ევროპული ენის სინტაქსიდან ფაქტიურად ტრიალდება ფრაზა გარდა იმისა რომ რაღაცა ფორმებს ქართული ვერ იტანს იქ რაღაცა პასიურ ფორმებს რასაც უძახი ხარაც და ძალიან დამკვიდრე ჟურნალისტებმა მაგრამ ქართული ამას ვერ იტანს და ბევრი რაღაცა კიდე იქ უნდა გაიფილტროს ანუ არ უნდა რაც უფრო გამოუცდელია ხელი და გაუწაფავია მთარგმნელის ხელი უფრო მიყვება სინტაქსი მე პირდაპირ ვატყობ ხოლმე მაგალითად აი ყველაზე მეტად არის აი სინტაქსზე მიჯაჭვულობას უძახი მე ამ ამბავს, როცა თარგმანი არ არის ქართული. აი თითქოს ყველაფერი სწორია და რაღაცა, მაგრამ რომ ამბობე ხოლმე, მე ეს არ არის კაი ქართული, ეს არის. თავარი პრობლემა ეს არის ხოლმე. აი ამ სინტაქსს რო გამოეგლიჯო, შენა გამოეხსნა და ყველაფერი ის რაც არის ზედმეტი და რაც არის ქართულისთვის არაბუნებრივი დაფერთხო, ხო? აუცილებელია რომ დისტანცირება მოხდეს, სუფთად დროში მოხდეს დისტანცირება. ამიტომ დეტალურად და სიგრძისეულად აგვიხსენეთ, ჩი და სამზარეულო დარწმუნებული ვარ მოჯაჭვულნი არიან ტელეეკრანებთან არაჩვეულებრივი დიალოგი არ გამოდის, ხო, იმიტომ რომ არ გამოვა კარგი ტექსტი, სწრაფად თუ ნათარგმნი, ესე უცებ ესე გვახარებს პროფესიონალი საინტერესო რჩევები, პრაღის სასაფლაოს თარგმანის რჩევას უნდა აუცილებლად შევეხო, თავად უმბერტო ეკოსგან რჩევა, როდის მოხდა თქვენი შეხვედრა გავიხსენოთ ეს და როგორ განვითარდა უკვე საქმიანი ურთიერთობა. მაგალითად საბას პრემია თუ იცის ამის შესახებ რომელიც მოგენიჭათ სულ ახლა ხანს გამორჩეული მწერლისგან მაინტერესებს თანამედროვეობის გამორჩეული მწერლისგან კვლავ თუ გრძელდება რჩევები და კომუნიკაცია საქმიანი იცით რა რაც შეხება კომუნიკაციას უმბერტო ეკოსთან თავისთავად ხა დიოგენეს ჰქონდა გამომცემლობი დიოგენეს მასთან ნუ საქმიანი მის აგენტოსთან ასე ვთქვათ ურთიერთობა და 2011 წელს ვაიმე არ მინდა ეს როგორ შეიძლება შეგიშალოს თუ 10 წელს იმდენად ემოციური იყო ეს შეხვედრა რომ ნამდვილად კი 2010 წელს ბოლონიაში მე ჩვენ აქ იტალიის ელჩი დაგვეხმარა არჩევნებში ელჩი იყო ვიტორიო სანდალი და ამ შეხვედრის ორგანიზებაში ასე ვთქვათ გამომცემლობი დიოგენეს და შევხვდით ბოლონიაში მან თავის კაბინეტში მიგვიღო ის ბოლონიის უნივერსიტეტის პროფესორი იყო მთელი ცხოვრება ამ დროს უკვე იყო საპატიო პროფესორი ასე ვთქვათ აღარ ქონდა ესეთი პედაგოგიურ საქმიანობას არ ეწეოდა თუმცა თავის ოთახი თავის კაბინეტი ქონდა მილანში ცხოვრობდა
ცხოვრობდა. უკვე ბოლო წლები მილანსა და პარიზს შორის ცხოვრობდა ძირითადად, მაგრამ ბოლონია მისი ქალაქი იყო, რა თქმა უნდა, და ხშირად იყო ხოლმე იქაც. და მიგვიღო იქ, დაგვიწოდით მე-10 კი ვიყავით ალბათ და მე-10-ის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო რამ განვითარდა იქ. ხო, იმიტომ რომ კი, კი, საერთოდ ეკო ცნობილი იყო როგორც ავტორი, რომელიც ძალიან აქტიურად თანამშრომლობდა თავის თარგმნელებთან. მე თვითონ იყო ამ გამოცდილებიდან, იცი, მან დაიწყო თარგმნით. ამას ლევა ბერძენიშვილმა თქვა ძალიან კარგი რამე და ძალიან ისე აღნიშნოთ ქალების ნარატივში აუცილებლად. ხო, თქვა რომ არ არსებობსო განათლებული ადამიანი, რომელსაც რაღაცა არ შემოთარგმნია ცხოვრებაშიო და ანუ ბუნებრივია მე მგონი ადამიანი როცა კითხულობს და ენებით იცის და რაღაცა ეს სურვილი თან წერაც თუ გიყვარს და რაღაცა ძალიან ესეთია ბუნებრივი და ეკო იყო ამ გამოცდილებიდან მოდიოდა მისი პირველი გამოცდილებები სწორედ იყო წერის გამოცდილებას გულისხმობ თარგმნა და მერე უკვე ნუ სამეცნიერო საქმიანობა და მერე გადაერთო პროზაზე, ხო? და მისთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ ეს იყო თარგმანის თეორეტიკოსიც და ანუ სუფთად მეცნიერულ თვალსაზრისით აკვირდებოდა იგივე თავის თარგმანებს, თავისი მთარგმნელების მუშაობას და ამაზე არაჩვეულებრივი ნაწერები აქვს მერე ანალიზი საკუთარი თარგმანების და იმენებში განსაკუთრებით რომლებიც მან იცოდა ფრანგული, გერმანული, ინგლისური, ესპანური და ნებისმიერ ფრაზაში თქვენი საქმის სიყვარული ხათუნა. ერთი სიამოვნებაა თქვენი დიალოგის მოსმენა. დიდი მადლობა და ამიტომ აინტერესებდა და მაშინვე ბატონო ფუკოს ქანქარი, სადაც აიღეთ სწორედ ის პრემია, რომელსაც ხო იმაზე მინდოდა დამემთავრებიდან და მან მაშინ ჩვენ ვარდისახელს ვმუშაობდი, ვამთავრებდი და მან თვითონვე შემოგთავაზა რომ შემდეგ, იმიტომ რომ გამომცემლ დიოგენი აპირებდა ფუკოს ქანქარას თარგმნას შემდეგ და ეკო თქვა რომ პრაღის სასაფლაო იყო ახალი გამოსული და ბარემ ეს თარგმნოთო ჯერ, იმიტომ რომ ის უკვე ძველი იყო და ბევრი წელი გასული და პრინციპში ამაში იყო რაღაცა კი არა ძალიან გონივრული იყო, მე მგონი, რომ ფუკოს ქანქარა თქვა სხვა ენებზეც ქონდა ხალხს წაკითხვა, ეკოს ნამდვილ კითხავს პრინციპში ქონდა წაკითხული ვისასხელი მიუწვება ხო სხვა ენებზე და ამიტომ პრაღის სასაფლაო ახალი იყო, მართლა ესეთი მე მგონია რომ ძალიან გონივრულად გვერდჩია და ესეც გავა ფუკოს ქანქარა იცოდა ამის შესახებ. რომ თარგმნიდით? რომ პრემია მიიღეთ. იცით რა, პირველი პრემია რომ მივიღეთ, მაშინ მე მიწერე მის დივანს. მანუელა იყო არის ესეთი ახალგაზრდა გოგო და მიწერე მას და ძალიან გაუხარდა და ძალიან დიდი კომპლიმენტები მომწერა და ის გალა რომ მივიღეთ და მე პრაღის სასაფლაოზე პრემია და ეკო როგორც იცი შაშან გარდაიცვალა და ეხა ფუკოს ქანქარის პრემიას ვეღარ შევატყობინებთ მას, მაგრამ კომუნიკაცია კი მაქვს მასთან და მის გამომცემლებასთან მე და კი და ძალიან მოხარულები არიან. აი ხა სულ ახლა ყველა მოვლენის საკუთარი სახელის დარქმევა და საგნის ზუსტი თვისების აღნიშნა, აი ეს მინდა სწორედ ამ ხაზით წავიყვანო. არის თუ არა თქვენშიც გამჯდარი, დავარქოთ ასე, ულმობელი სიმართლის გადმოცემა მკითხველისთვის. რა ვიცი, რას გულისხმობთ, ანუ რაც ტექსტში არის, ვთქვათ, ზუსტი, თქვათ თუ ეს არის რაღაცა, როგორ თქვა, უცენზურო სიტყვები, ესეთ რაღაცას გულისხმობ, თუ სწორად გავიგე, თუ აი ზუსტად გადმოცემა მე ვცდილობ ცხადია გადმოვცე ზუსტად. იქ რაც არის, ის უნდა გადმოიცეს. მე სხვა სიტყვა შემოქმედებას რო ამბობენ ხოლმე, ცოტა რაღაცა ის მიჩნდება ხოლმე, რომ ეს ახლა მაინც თარგმნელის საქმე შემოქმედებითია, რა თქმა უნდა, მაგრამ როგორც შემოქმედება ცოტა ხმამაღლა ნათქვამი სიტყვა მეჩვენება, ხო? და შემოქმედი არის ის, ვინც დაწერა, ამიტომ მე ვცდილობ, რა თქმა უნდა, ჩემი უნარებითა და ცოდნითა და პასუხისგებლობით, რაც მყოფნის ყოველ შემთხვევაში, გადმოვცე ის, რაც ეკოს წიგნი აქვს დაწერილი, არაჩვეულებრივი წიგნი, თეორიული ნაშრომია თარგმანის ხელოვნებაზე და ესე ქვია, თქვა თითქმის იგივე. და ზუსტად ამას ამბობს ის, რომ შეუძლებელია თქვა ზუსტად იგივე, მაგრამ ეს არის შენი ოსტატობა, შენი სიყოჩაღები, შენი პასუხისგებლობა, რამდენად იგივე სიტყვი და ის თითქმის ყოველთვის არის იქ. ის ამას არის სწორედ ის ბეწვის ხიდი, რომელიც უნდა გადავლახო. ძალიან თო მე ვამბობ ხოლმე ესეთ რამეს. თავარი არის რომ აზრი არ თქვა სხვა. ანუ არ თქვა სხვა რამე, რაც თქვა ადამიანმა. ეს წარმოუდგენელი ამბავია, ხო, ის რასაც გულისხმობდა შენ ის უნდა თქვა და ძალიან რთულია ხოლმე ხანდახან ამის გაკეთებაც, იმიტომ რომ თარგმნელისთვისაც ძალიან რთულია ხანდახან რაღაცა პასაჟის გაგება ბოლომდე ჩაწვდომ ამას. ძალიან დიდი მუშაობა და პასუხისგებლობა ჭირდება, თუნდაც გაგებაზე. მე უკვე შენ ენაზე დაწერე, ეს კიდე ცალკე პრობლემაა და როგორ გამოგდის ახლა ეს ამბავი, იცით რა არის?
უნდა დაწერო ტექსტი თავიდან ქართულად. ესე არ აი მე ახალგაზრდა მთარგმნელებსაც ვურჩევდი ზოგადად ყველას ალბათ ეხლა ჩემზე გამოცდილი მთარგმნელებიც არიან საქართველოში უამრავი და არაჩვეულებრივი ასე რომ ისინი დამეთანხმებიან იმედია შენ ვერ მიყვები დედანს ესე ანუ ტექსტი თავარი აზრი სტილი რაღაცა აი ეს გადმოიტანო ცხადია ხე სტილი უნდა შეცვალო რაც შესაძლებელია შეინარჩუნო მაგრამ ზოგადად ის უნდა იყოს ქართულად დაწერილი თავიდან უნდა დაწერო მე იმიტომ ვამბობ ძალიან შავად წერ მეთქი და მე იმას მივდგები ხოლმე იმ ჩემ შავ ნაწერს და მე ვიწყებ მე წერას აი იმას წერ თავიდან აი ხო ვკითხულობ არა ის რაც წერია და აი იმას წერ თავიდან სხვანაირად ეს გავრცელებული აზრი უმადური საქმიანობა მთარგმნელის. Ქონიათ ასეთი პოზიცია, უმადური საქმიანობა. ძალიან ხშირად საუბრობენ ამაზე. Ქონიათ ეს შეგრძნება. იცით რა, უმადური არის ფინანსურად, უდაოდ. ფინანსურად, ამიტომ პრემია ძალიან კარგია ხოლმე ესეთ დროს. იმიტომ რომ რაღაცა ხო, ფინანსურადაც გახარებთ, გარდა იმისა, რომ ისაც გახარებთ, აღიარება, რაღაცა. ეს არის ხო, გიხარია, რა თქმა უნდა, ხარ ამჯერა ვინმე თუ იტყვეს რომ არ უხარია. ყველას გიხარია ეს რამეები და ფინანსურადაც ხარია ძალიან მნიშვნელოვანია და მადლობელი ვარ მათი, ვინც ესეთ პრემიებს ასე ვთქვათ აფინანსებს და ქმნის. ეხლა უმადური არის ამ ხრივ. მეორე მხრივ ეხლა საქართველოში ისეთიც არის, იცით როგორ რა ვთქვა, ისეთ ენებში, როგორც ქართული, ძალიან განსხვავებულია, ხო ვთქვათ, იგივე ევროპული ენებისაგან. თარგმნელს მეტი ხილვადობაც აქვს, ხილვადობაც არ მიყვარს ეს სიტყვა, სხვანაირად როგორ ვთქვა ხოლმე, არც უფრო ჩანან, მოდი ესე ვთქვათ, თარგმნელები ერთი ამ კუთხით, იმიტომ რომ იმდენად განსხვავებული ენაა და იმდენად იშვიათია ხოლმე, ნუ ყოველდღე ცოტაა ძალიან კარგი თარგმანი, ძალიან კარგი თარგმანი, რომ თუ მართლა კარგია თარგმანი, რაღაცა უფრო ჩანხარ. ეხლა მაგალითად იტალიელი მთარგმნელები, რომლებიც ფრანგულიდან თარგმნიან, ხო? ისინი ნაკლებად, ასე ვთქვათ, ჩანან. ნაკლებად არის რამდენიმე მთარგმნელი, ვიცი ეხლა ვთქვათ მე იტალიელი, რომელიც ვთქვათ ინგლისურიდან თარგმნია და მათი ცნობადობა, ხილვადობა თუ რაღაცა კიდე ამ ფორმებს ვსმარობ, რომლებიც არ მიყვარს, არის ხოლმე განპირობებული თარგმანის გარდა რას აკეთებენ იმ საქმიანობებს, ზოგი თქვა თეორიულ საქმიანობას ეწევა, ზოგი პედაგოგიურ და ასე შემდეგ. ანუ თარგმანი მათი მხელა სახელს ნაკლებად აძლევს, იმიტომ რომ მაინც ითვლება რომ მსგავსი ენებია და როგორ არის იცით იქ ხა არც დგას საკითხი თუ ადამიანს ანდობენ უმბერტო ეკოს თარგმნას და ან ვიღაცა ესეთი ავტორი იქ იგულისხმება რომ ის ძალიან კარგია ანუ დაშვებაა თავიდანვე ესეთი წარმოდგენა სხვანაირად იყოს და ჩვენთან ესეთი მოვლენა ხდება ხოლმე რომ აი მე ძალიან კარგი თარგმანია და იმიტომ რომ პრინციპში ძალიან ბევრი საშუალო და გლახა თარგმანებიც არის ამიტომ ხო უმადური არის ფინანსურად მაგრამ რაღაც თვალსაზრისით პრინციპში ჩანხარ კიდევაც და ვერ ვიტყვი ახლა მთლად რომ ეს ძალიან დაჩაგრულები ვარ სხვა მხრივ არავითარ შემთხვევაში. ხო. თქვენ ნამდვილად ვერ ვიტყვით ამას. თანამედროვე მწერლობის ბუმი და დიდი არჩევანი, ვინ იქნება თქვენი მომდევნო ინსპირაცია? მე ვიცი რომ ახლაც მუშაობთ. ხო, იცით რა, ინსპირაციას ახლა ვერ დავიბრალებ, რომ იყო ჩემი ინსპირაცია, როგორც გითხარით, ეს დიოგენეს ინიციატივა იყო თავიდანვე და მე მომდევნო ინსპირაციაზე შეგვიძლია გავამახვილოთ ყურადღება. მე ჩემი ინიციატივით ნათარგმნი მაქვს ანტონიო ტაბუკის წიგნი, პიერ პაულ პაზოლინის რომანი, რომელიც ეს იყო ჩემი არჩევანი და განსაკუთრებულად მიყვარს ეს წიგნები, რა თქმა უნდა, ეს ავტორები და მათი ეს წიგნები და ეს თარგმანებიც და მიხარია რომ ისინი ქართულად ეკო ადრე თუ გვიან ალბათ მაინც შემოვიდოდა იცით წარმოდგენელი ძალიან დაიგვიანა 30 წელი ძალიან ბევრი ამისთვის რომ ეკო თარგმნილი იყო მაგრამ მაინც ითარგმნა და ითარგმნებოდა და ეს ავტორები რომ შემოვიდა ქართულ ენაზე მე ძალიან მახარებს ეხლა მე მუშაობ კალვინოზე დამთავრებულია ტექსტი მალე იქნება ძალიან ეს წიგნი ბაკურ სულაკაურის გამოცემაში მე არ ვიცი ხარ რაღაცა ეს ხო არ გამოდის რომ აანონსებ მაგრამ კარგი აანონსი შეფეთქება იმდენ მალე იქნება რომ თვითონ გამოცემლობაც დააანონსებს იტალო კალვინო არის არაჩვეულებრივი ავტორი ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ რომ თარგმნელისთვის სულ სხვა კუთხით რთული, იმიტომ რომ კალვინოს სირთულე სულ სხვა არის, ეკოს სირთულე სულ სხვა, ეკო თავისთავად ტექსტი თავისი მთელი დატვირთვით არის რთული გარდაენობრივი სირთულებისა და კალვინო არის აი სუფთად მხატვრული ტექსტი, ეკოსგან ძალიან განსხვავდება და პრინციპში უფრო რთულია ესეთი ტექსტი, როცა აი ტექსტის ხარისხი არის მისი ფაქტურა, მისი ტექსტურა, ზუსტად ის რაც არის ლიტერატურა, მოდი ესე ვთქვათ, აი ლიტერატურა, მაგრამ მაქსიმალურად შევიგრძენი თქვენი საქმის სიყვარული. ხათუნა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო დიალოგისთვის, იმ ემოციისთვის, რომელიც გვაჩუქეთ ქალების ნარატივში და რომელიც გაგრძელდება აუცილებლად ქალების ნარატივის ფარგლებში, იმედი მაქვს ვითანამშრომლებთ. უღრმესი მადლობა თქვენი საქმიანობისთვის, რომელსაც არასდროს არ ღალატობთ ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე და პროფესიულ გზაზე, ასევე თქვენი პედაგოგიკა და დარწმუნებული ვარ თქვენი ლექციები ძალიან საინტერესოა
საინტერესოა ნებისმიერი სტუდენტისთვის, რომელიც აღიქვამს ამას, რაც ჩვენ ახლა ზუსტად 10 წუთში აღვქვით და შევიგრძენით კიდეც. ხათუნა ცხადაძე მთარგმნელი, სხვა რეგალიის მფლობელი, ვიტყოდი ასე, თუმცა დღეს შემოვიდა პოდკასტით. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის და საინტერესო დიალოგისთვის.